ძე 12 წლის სწავლობ მეჩვიდმეტე საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ფიგურული სრიალი და ხატვა. 10 წლის ვიყავი, როცა ფიგურულ სრიალზე შევედი ყინულის სასახლეში. მახსოვს პირველად რომ მივედი, დავდიოდი არ სრიალებთ და არ წავქცევ. ნელ-ნელა დავდიოდი. აღჭარ. ისე ბევრჯერ წავქცევო, მაგრამ არაფერი მიდგენია. ჩემთვის ყველაზე რთული არის მერცხალის გაკეთება და ჯვარედინის გაკეთება. მერცხალი ხელის გასვლით და ფეხის უკან გაწევით ხდება. ჯვარედინი მოდ ფეხი უნდა გადადო და ვсё. ადვილი ვიპადები, წეროები და სხვა. მეგობარი დადიოდა. ას ძალიან აქებდა და მომწონდა და მეც მინდოდა შეშვა და ბოლოს შევდი. ჯერ შეჯიბრება და კონცერტი არ მქონია და ველოდები როდის მექნება. ჩემი ძველი მასწავლებელი იყო ლელა და ახლა რომ შემეცვლება არ ვიცი ვინ იქნება ჩემი მასწავლებელი. სანამ კონცერტი არ მექნება მანამდე მინდა სიახლე ჯერჯერობით. კონცერტი რომ მექნება მე შეიძლება უფრო მომიდეს. სპეციალური ტანსაცმელი არ გვაქვს და შეგვიძლია გვეცვას სპორტულები და ელასტები. ჩემი ოცნება გავხდე ოლიმპიური ჩემპიონი. ფიგურულ სრიალში ჩემთვის სასურველი კაპა იქნებოდა გრძელი კაპა თეთრი ფერის გაფორმებებით. ასევე მეყვარს ხატვა და ვარ თვითნასწავლი ხატვა. ცოტა ხანი დავდიოდი, მე გამოვედი, იმიტომ რომ ჩემი და ჩემო ხატვა. ჩემთვის კომფორტულია ფანქრით და გუაშებით ხატვა. ჩემი საყვარელი ფერი ვარდისფერი. დაახლოებით მაქვს 70 ხატი და ვინახავ ჩემს ნახატს. მომწონს ლამაზია და ამიტომაც ვინახავ. კონსულტაციაში ვაკეთებდი ჩემი გამო. და ესტრებონე ბიძია, ბიცოლა, ბებია. ხანდახან მამიდა რომ ჩამოვიდა და სოფიდან მამიდაც. ამ გამოფენაზე გავყიდე ჩემი რამოდენიმე ნახატი. რა თქმა უნდა, იყიდეს ჩემო ნათესავი. ჩემს ნახატებში ერთი გამორჩეული ნახატი მაქვს, გაშლილი ვარდია. ეს ნახატი სხვებზე უფრო მომწონს. ამ ნახატს არ გავყიდე, რაც არ უნდა თანხა გადამიხადო. ჩემი სკოლა მომწონს, იმიტომ რომ კარგი კლასელები მყავს. კარგი მასწავლებლები და ჩემი საყვარელი საგანი მათემატიკა და ჩემი საყვარელი მასწავლებელია ნათია კახაძე. რო გავიზრდები პროფესიით მინდა გამოვიდე ექიმი. ექიმი რო ხარ, ადამიანებს ეხმარები, სიკეთეს აკეთებს. სახლში ცხოვრობთ მე, ჩემი და ძმა, დედა და მამა. ჩემი და ძმა ჩემზე უმცროსები არიან. და არის 3 წლის და ქვია ლალი და საკმაოდ ცელკი ბავშვი. ძმა წელს მიდის სკოლაში. მეტი და ძმა არ მინდა რომ ყავდეს. მამა არის მშრომელი, სერიოზული და მეგობრულია. დედა ზრუნველია. კეთილიცა. შრომელიცა. რა თქმა უნდა, ორივე ძალიან მეყვარს. დედა არის კარგი დიასახლისი და აკეთებს გემრიელ საჭმელებს. ჩემი საყვარელი საჭმელია სუპი. მე ვარ მხიარული, ძალიან ჭკვიანი და მეგობრული გოგო. ახლა მინდა ვიყო 5 წლის, იმიტომ რომ კარგი ბავშვობა მქონდა და მინდა რომ ახლაც მქონდეს. ჩემი აზრით ოჯახს შევქმნი 28 წლის ასაკში. შვილს დავარქმე მარიო. წიგნების კითხვა მეყვარს ისერა, მაგრამ ჩემი საყვარელი წიგნია ბარონ მილჰაუზენის წიგნი. ასევე მეყვარს მოფილმების ყურება და ჩემი საყვარელი მოფილმია რაია და უკანასკნელი დრაკონი. ჯადოსნური ჯოხი რომ გქონდეს, ჩემს ცხოვრებაში ან არ ვიცი როგორ. ბევრი ფული რომ გქონდეს, დავეხმარებოდი გაჭირვებულ ადამიანებს. ჩემთვის ვეყიდი iPad-ს მაგალითად. სამგზავრო ციამოვნებით წავიდოდი სამხრეთ კორეაში, BTS-ის ნახავად. ბედნიერება არის, როდესაც რაღაცით რომ ხარ კმაყოფილი და ძალიან მომგეხარი. მე ვარ ბედნიერი ადამიანი. წინა მონაწილემ დამიტოვა შეკითხვა, თუ რა არის ადამიანში ყველაზე მნიშვნელოვანი თვისება. ჩემი აზრით ადამიანში ყველაზე მნიშვნელოვანი არის სიკეთის კეთება. ჩემი მონაწილე
ცილოს ვიტოებ ასეთ შეკითხვას. როგორ შეიძლება იყოს ბედნიერი? ჩემს თანატოლებს უსურვებ კარგ ცხოვრებას, ბედნიერებას და გახარებას. საქართველო ვიტოვებას, რომ სამშობლო, ლამაზი ქვეყანა, გამოირჩევა გმირებით, მეფეებით და ასე. თუ მოგეწონათ ჩემი ვიდეო, გამოიწერეთ ჩეული თაობის არხით.